ეხა შეიძლება თავს ვიმაშვებ, ვიმშვიდებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ვიცი რა გრძნობაა, მაგრამ ვფიქრობ ხოლმე, რომ არანაირ პროფესიას ეხლა რო შემეძლოს ისეთი, რომელიც შვილებთან დიდხანს დამაშორებს, ალბათ არ ავირჩევ მეთქი რა. ეხლა ამ აზრზე ვარ. იმიტომ ძალიან მტკივად ის, რომ მამას არ მეძახის, სახელით მომართავს ჩემი შვილი, იმიტომ რომ არ იცოდა ვინ იყო მამამისი, იმიტომ რომ სულ სამსახურში ვიყავი და კი იცი რომ ძალიან დიდი ტკივილია ეგ ჩემთვის. მერე რა, მეც სახელს მეძახის ჩემი შვილი, მაგრამ ნუ უყურებ შენ ეგრე მძიმედ ყველაფერს. მიხვდა გიორგი, რომ ძალიან მძიმედ აღიქვამ ბევრ რამ. ჩვენ მყავს ქვეყანაში ადამიანები, რომლებსაც შვილები სახელს კი არა, გაცილებით ცუდ რაღაცებს ეძახიან. იმაშია და ასე რომ შეირგე რომ მიშოს გეძახიან. არა ერთი და ორი მაგალითი გვაქვს მაგისი ბოლო წლებში.